კაპიტნის მეორე თანაშემწე ნათია ლაბაძე 28 წლის. პატარა ვიყავი, როცა გადავწყვიტე, გამხდარიყავი მეზღვაური. იმის ის იყო ჩემი პირობა, რომ мама ჩემი მეზღვაურია, ბაბუა ჩემებიც მეზღვაურები არიან და ძალიან მაინტერესებდა ეს პროფესია მათ მიერ გადმოცემულ ისტორიებზე. მეც მინდოდა ეს ყველაფერი რომ ამეთვისა და შემეგრძნო რეალობაში. მიზნის მისაღწევად უმთავრესი დაბრკოლება ეს იყო, რომ ქალი ვარ და მამაკაცის პროფესიაზე ძალიან რთული იყო მოხვედრა. ყველა გიყურებდა ისე, როგორც ნუ ქალი ხარ და ვერ გააკეთებ, ვერ შეძლებ ამ პროფესიის ათვისებას, მაგრამ ძალიან დიდი ბრძოლის და ეხაც ბრძოლობ იმაში, რომ დავარწმუნო ყველა, რომ ეს შემიძლია ეს პროფესია დავძლიე და მინდა უფრო მეტი მივაღწიო ჩემს პროფესიაში. პრობას ძალიან ბევრი სირთული ახავს, მაგრამ შენ თუ შენ თავში არ ხარ დარწმუნებული, თუ არ გიყვარს შენი პროფესია, შენი თავი შენს ხელში თუ არ აიყვანე, ისე არაფერი არ გამოვა. ალბათ ყველა პროფესიაში ესე არის და მეც მჯერა რომ მეზღვაურობაშიც ესეთი, ნუ უნდა იყოს სულიერად ძლიერი და ფიზიკურადაც ძლიერი ადამიანი, რომ ეს ყველაფერი დაძლიოს და შეძლოს წარმატება თავის პროფესიაში. გეთანხმებით, რომ მეზღვაურობა ცოტათი უჩვეულოა ჩვენს ახლანდელ საზოგადოებასთან, მაგრამ 21 საუკუნეში ქალებმა დაამტკიცეს, რომ შეუძლიათ მამაკაცის პროფესიაზეც დაუფლება და გათანაბრება მათთან. იმას კი არ ვამბობ, რომ მამაკაც არ შეუძლია, ან ქალს ბევრი არ შეუძლია გაკეთება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქალი ცდილობს, რომ გააკეთოს, ნუ თავის ცხოვრებაში რაღაც სასარგებლო და რაღაც წარმატებული თავისი ქვეყნისთვის, თავისი კარიერისთვის, თავისი ოჯახისთვის და ასე შემდეგ. მაგალითად, ჩემთვის მრავალფეროვნება ძალიან დიდ სფეროს მოიცავს, რადგან მე ვხვდები განსხვავებულ ადამიანებს, კულტურა სხვადასხვა, ეროვნება სხვადასხვა, და აქვთ განსხვავებული ჩაცმულობა, ძალიან ფერადი სამყაროა და ფერადი სოფლიო და მიყვარს ეს, რომ მივდივარ, ვეცნობი ამ ყველაფერს, შემიძლია შეგრძნება დაჟე კულტურის, შეგრძნება მათი საჭმელის და ასე შემდეგ და მინდა, რომ ყველამ ჩვენთაგანმა შეძნოს თავისი ოცნებების ასრულება. კი, რა თქმა უნდა, მე ჩემს თავს ვთვლი განსხვავებულად, იმიტომ რომ ესე რომ ვთქვათ, ყველა ადამიანი ინდივიდია, ყველას აქვს თავისი განსხვავებულება, ყველას აქვს თავისი მე და ყველას ცდილობს, რომ რაიმეთი განსხვავებული იყოს რომელიმე სხვა ადამიანიდან. და ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი აზრები, ოცნებები და მიზნები. ჩემი აზრით, ადამიანმა უნდა გადალახოს თავისი გრძნობები, თავისი სურვილები და თავისი წარმატებისთვის იბრძოლოს. უნდა მიაღწიოს, უნდა დაფიქრდეს თვითონ რა სურს მის ცხოვრებაში, თავის ცხოვრებაში და უნდა სცადოს თავისი სურვილების ასრულება. რა თქმა უნდა, გარკვეულ ჩარჩოებში ეს ყველაფერი მოყვანილი და წარმატება მაშინ მოვა, როცა თვითონ დაიჯერებს შინაგანად, რომ ის საქმე, რასაც თვითონ გააკეთებს, გამოუვა და ყველაფერს გააკეთებს ამ საქმის გამო. ყველა სფეროში არის დაბრკოლება, ყველა სფეროს აქვს რაღაც უარყოფითიც და დადებითიც, მაგრამ ჩვენ თუ არ ვცადეთ, ჩვენ თუ არ გავაკეთეთ, ისე არაფერი არ გამოვა ამ ცხოვრებაში.